რუსმა თქვა, რომ დავჟლიტო უნდა ეს ხალხი, მე ახლა დაერია თურქი. რუსების ომი იწყება ახალ და გადავამალოთ ეს ხალხიო და მოდიოდნენ, გამოყარეს. რომ გვასახლებდნენო, იტყო და მამთილი, აქიდან აქ ომი უნდა დაიწყოს და დაგჟლიტენ სუყველასო, სოხუმში. ხო და გადაგეყვანოთ სხვა სამშვიდობო ადგილასო. საცხან გადაგმალოთ, რომ აქ არ შეიძლება ყოფნა, რომ აი არეულია აფხაზეთი. გემში რომ ჩაქსვესო, თქვა და დევიტვირთეთ ეს გენები და რა მოყავანო, გემში ამბავი შემოვიდა, რომ ეს ხალხი მიყავან თურქეთში სუყველა დასახრეტად. აფხაზებიო და ვინ სად გადმოხტით სხვაში. იმიტომ ახლა ეს აფხაზები ასე გაფანტული რომ ვართ. Почти 50 лет уже занимаемся с этим. А деда идет по наследству так. Один другому, третий, четвертому вот так. Дед родился в Сухуми, предки оттуда. Смотришь когда по телевизору, да, вижу в Сухуми, в основном по-русски говорят. Редко когда вот выступают, чтобы... Просто интересно нам. Чтобы услышать абхазские слова. Как они говорят по-абхазски там. Может быть, мы по ошибке это говорим. После Халгабда абсолютно кони искал. Или кони абсолютно делал. Абхазский знаю. Родной язык не потеряешь. Немножко от матери, немножко от других. Научись с детства. Агирба мамука. Ажиба нодари. Ашларба рамини. Махачадзе джаба. Кахадзе Адеми. Вар. Агумба Валери. Арарис. Шушамба Бадри. Вар. Бахсадзе Георги. Вар. Махачадзе Лука. Вар. Ананба Мамука. Ара. Агирба Малхази. Вар. მაგაცემ ყავს აფხაზი. თან ათესავიცა ჩემი, მაგაციც არის. ავს სულ ერთად ვიზდები ჩვენ. ამუ ამუ. აჭარელი გოგო მიყვარს, ნუ უკვე 2 წელია და ნუ ვაპირებ რა ცოლად მოყვანას. მე და არო აჭარელია. სავალდებულო კი არა, რომ აფხაზი ვარ და აფხაზი მევიყვანო. თავადია სიყვარული იყოს და გაუგოთ ერთმანეთს ორი. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, რა ნაციის იქნება რა. ძალიან გამრავდა, ბევრი დიდი დრო გევიდა, გამრავდა ეს შვილები, შვილიშვილები და ძალიან ბევრი აფხაზი აქ. ანგისაზე და აქ ჩვენ დასახლებაში. მამუშა საათში ხედი არ დაგაგვიანდეს. გაბრაზებს. უყვირე შემთხვევა, ნუ.
ჩვენ ვიქორწინეთ წელიწადზე რაღაც თვეებია რა. კი. გავიპარეთ. დედამისის რო არ იყო თანახმა. თითქმის რა ერთი თვის მე შემდეგ უკვე მიხვდა რომ ტყუილა და იმიტომ რომ მე ქართველი ვარ ეს აფხაზი და მაინც თავიდან არ უნდა თან ქრისტიანი რო ვარ და მუსლიმანი თავიდან არ უნდა დაიქონა სხვანაირად იქნებოდა სხვანაირად ვიქნებოდით ერთმანეთში და მაგიტო ალბათ ვერ ხვდებოდა ჯერ მე აფხაზი ვარ აბა აფხაზობას მე ვერ წამართავს ვინმე აფხაზი დავრჩები აფხაზად ჩვენ რო დაგირბები ეს კიდე პატარა აგირო ბავშვი არის ეთნიკური აფხაზი მაგრამ ქართველი სახობში არიან ახლა ბიჭია ჩემი იქა მისი ცოლი და ხუთი ბავშვი ყავს მაგას უფროსი გოგო გაცხობ და გოგო ყავს კიდო ბაბუას ბაზეში ყავს მე ბაბუ და ბაზეში ყავს იქ სახობში ჩვენაც ახლა ისე მოხდა რომ რატომღაც ხატიას ჩემს ცოლს როცა ხელი მოვაწერეთ ჩემს გვარზე გადმოვიდა რატომღაც აი ალბათ მოსწონდა ალბათ უნდა და რომ ოჯახი ერთი გვარის ყოფილიყოს რა. მაგრამ არ ყოფილიყოს მაგალითად ოჯახში ის სხვა გვარი ის სხვა გვარი. ომ შარტოსულა შემიში. აქ სამწესა. ვისთან ამობეთ ხო თარეგად? აფხაზთან სროზო ქართულს. მაგას ისტორიები ყავები. მაგრამ ბევრი შემეგი თან მაგი. არ გამიგზავნია. არ ყოფილა. ეხლა სამივე ერთი გვარის ვართ. თანაც ახლა რო დაგჭირდეს მაგალითად სოხუმში და რაღაცა წასვლა ნათესავებთან უფრო ადვილია მაგ ხრი ვიდრე თავის გვარზე რო ყოფილიყო. რუსეთს უდა ტერიტორია, ახლა ციკივია და ახლა რა ისე? რუსეთი აშერი აფხაზი არ უნდა ჯო. რუსუდას მიწა და წალი და აერი კურორტი. მაი მასეო ასე იქნება მაგიდო. სულ ასე იქნება მაგი. ой убра ара аус исм сара сарарца сара сарарца сара убра ара аус исм сара убра ара аус исм сара аха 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 та чакетилия гзеби ნისლა მოსლა აღარა და ასე შვილი იქ მყავს და ვერ ჩავსულ ვარ შვილთან სანახავად. უბრა არა აუსის მობ ასეთი რამე არიყო მე მოხუცდი ადამიანი ასეთი რამე მე არ მინახავს ახლა რომა. ახლა შვილი არის ჩემი იქ და ცო შვილებული და რომ ვილაპარაკებ ამბობს რომ ბებო ისე მინდა ჩამოვსლა. მაგრამ ვერ ჩამოვდივარ მეშინია. რატომ უნდა იყოს ასეთი? რის ნუ რა ის უნდა გეშინოდეს აქ დაბადებული აქ გაზრდილი და წასული. რის უნდა ეშინოდეს იმას მოსლა აქ? ეს ქალაქის სოხუმში მორვაგზალში ჩემი ძლები დედა ჩემი და ძმის შვილები არიან. ესე ქონა სატანია გულნარა ძიო. აგერ გულნარა ხო? იქ არის მყავს სამი და კვიდრები, დედმამის შვილები და ერთი ძმა და მათი ნამრავლი. 20 წელიწადი არ მინახავს. 20 წელი. ომი არა საჭირო, არ უნდა იყოს ომი, შვიდობა უნდა იყოს. ეს ხალხის ბრალი არისო დედა. ერთმანეთის არაფერი გასაყობი არ ქონდეთ ქართველები და აფხაზები. არასდროს. აი ჩემი ბიჭია შოთანაი. ზებური. ეს დიშვილები. მუშაობის დროს აა. აგი იყო თავმჯდომარე, ნახე შენი. ოღონდ ზურაბაია და ზურაბაია. ქათამაც. აი ისმანა თუბაძე აგერ ნახავ ახლა ახამ ნახა მის გვერდში თუ აკიდა ა ნახეთ ახლა ის სხვა სურათი ყო ეს სხვა სურათია შენ გვერდში დგას კიდო ნახე რა პერი ლამაზი ქალი და სურამაზ აფერ მაშველებო მე უნდა ხედა სურათი ლამაზი ქალი გახლავს
ჩემთან ყველაზე დაბნაზე ქალები იყვნენ, შენ მაგარი არის ის ბორა. ჰა. უშო რო ის იყო ჩემთან. აგერ შენ გვერდში ასულ, აი ქალი. აი ქალი ყველა ასულაში არის შენ გვერდში. Пойдём на море. Пойдём? Пойдём, бабуль, на море. Купаться будем, купаться. Мама вот нас спросит, что сараки ахацак туцет пас фашара э беди бен ачавия раладзо а кайнатан ачавия э беди аладзо кайнатан кайнатан ашин абриви атацака ачадаепш илака илзад ихупшот яца кайнанан курт отури си тутоп ეხუშოთ სარა. აი ნანანა იაცოთ აჯიკა ათაცაკა დუტოპ. ჰე ჰე. უნდა აჩადაებს. უბას აწარა იბზია ალაზომეთ ბედი. ბედი ალაზომო უბას. შარა შარა შულა შულა აცარა აცარა თახუ საღუ ქვენს ერთად წასვლა მინდა ვარა ბიჭის ბარა გოგო შენ ვარა ხარ ეს ბარა მე ჩემი აფხაზური ენა სადაც არ უნდა წევიდე მაინც ვიცი არ დამამიწყდება რა თქმა უნდა შვილიშვილებმა პატარები ჯერ არ იციან მაგრამ მე მაგაში დავაშავეთ რომ მე იქიდან ჩემ სამშობლოდან რძალი არ მეუყვანე ლუკა შაყა შუკსა ხუტვაზე. სარა შუკა ხუტვაზე. ლუკა, ქართველი დედები რო ყავან, დედის სენისკენ უფრო იბჯის ბაში, რაც არ უნდა ის იყოს. შიში ბზია. შიში ბზია. დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. აბზია. აბზია. აქაური აფხაზები საძები არიან. იმათ სულ სხვა დიალექტი ჰქონდათ და ყველაზე მეტად ხო შემონახულია ეს დიალექტი აქაურ აფხაზებში. და ახლა თურქეთში რო არიან აფხაზები, აი ეს დიალექტი აი შემონახულია. მუჰაჯირობის სამი ეტაპი იყო. და ფაქტიურად აფხაზეთში მაშინ აფხაზობა აღარც დარჩენილა. ჩვენი გვარი და აი ვინც ახლობლობა მყავს აქ ბათუმში თითქმის ყველა 1864 წელსა ჩამოსული და დამკვიდრებული აქ. მე ერთი ასეთი ისტორიაც ვიცი რომ ის შთამომავლები აფხაზებისა რომლებიც აი ამ ორონტრიალში მოხდნენ და დაიღუპნენ შავ ზღვაში ბათუმის სანაპიროსთან მათი შთამომავლები თევზს არჭამდნენ წარმოიდგინე მთელი 100 წლის განმავლობაში მაგალითად მამაჩემიც არჭამდა თევზს დამხჩვალი აფხაზების ასოციაციებს იწვევდა ეს თევს წარმოიდგინეთ არც მევჭამ თითქოს აი გენურად რაღაცაა გენეტიკურად გადმომეცა ეს მე თევს ვერ ვიტან საერთოდ სადა ბარაბრი ხაზი სადა აბრი თათა ეს ხო? ეს მამა მამა. უბას. გენეთათა? ეს ხო? арафай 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 бабу гио гио
ანჩა აგუბზია რაჭა. დაიგო. დაიგო. სტოპ. ნუ მიერვა, всё მიერე. დაიგო, დედა. კარდემ სიმიერე. დაიგო, დაიგო. მოი, დედ. აფხაზეთ. მოი ადენს აფხაზეთ. ია აფხაზეთ. მაი დედი აფხაზ. ეაიტიმ გარჟუ, что я აფხაზ. Легенда. Он здравствует. Живёт абхазский народ, грузинский народ. И что как мы сегодня живём здесь дружно, чтобы все нации так жили дружно, как мы. Дай Бог. Грузинский, абхазский. Дай Бог. Всегда жили, всегда уважали друг друга и будем уважать друг друга, будем любить друг друга. Ты че найдёшь? Bye bye nana, bye bye dicha nana dicha. Bye bye sichkun nana, bye bye sichkun nana. Nandu dik ukhop shop sara. Nandu dik ukhop vara. Bye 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 nandu dik ukhop vara. Bye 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 nandu bye bye. Братья, между собой подрались. Кто там погиб? Наши братья, наши сестры, наши дети. Там был, кто был? Все-таки мы ищем, мы не знаем, дядя Незу. Не знаю. Мы не знаем, что мы ищем. Пусть история разберется. Ну, а что жизнь дает там все-таки. Когда-нибудь-то это правда объявится. بسم الله الرحمن الرحيم سبحانك اللهم وبحمدك تبارك اسمك وتعالى جدك فلا اله غيرك بسم الله الرحمن الرحيم اللهم صل على محمد وعلى ال محمد كما صليت على ابراهيم وعلى ال ابراهيم انك حميد مجيد بسم الله الرحمن الرحيم قل هو الله احد الله الصمد لم يلد ولم يولد ولم يكن له كفوا احد יש חוב ברא. בסם אללה. אבזיאן דעת אצ'קי אדוצאית. אבזיאן דעת אצ'קי אדוצאית. אבזיאן דעת אצ'קי אדוצאית. יש חוב ברא. דצ'אי בזיאן דצ'א. אגלי. الله أكبر ეს ხალვა კეთდება მიცვალებულებისა. მარტო აფხაზებში, სხვა ჯულებში ასეთი არ არის. აფხაზებში კეთდება. ასეთი რამ. მეჩეთშიც ერთად ვართ, სასწავლებელშიც ერთად ვართ. წარმოუდგენელია, რომ განსაკუთრებით ჩვენს კუთხეში აფხაზების გარეშე ჩვენ ან რიტუალი გავაკეთოთ, ან სწავლებავა წარმოვოთ, ან რაღაცა გავაკეთოთ, ეს არის შეუძლებელი რა. ერთ მიწაზე ვცხოვრობთ, ერთ ქუჩაზე ვცხოვრობთ, თითქმის ერთ ოჯახში ვცხოვრობთ. ქართველების გარეშე როგორ უნდა იცხოვრო ადამიანმა? სამუდა წახმიდე. სოხუმში შევდიოდი, ქართველები, ნეგრელები, ბერძნები, ყველანაირი ხალხი იყო. აქ ისე, დღემდე ისე. შუშანა. გესმის? შუშან, აფხაზური ჰალვა გავაკეთე და ერთი 10 წუთში მოდი. ბძალი წამოიყვანე. ბარა. სარა. აბაზა ჰალვა აიწე და სოხრა ბაი. ჰე? ناس ბაი. რიხადი?
აბეზატენაა. შენაც მოდი იურა. ჰა? შენაც. ჰელვა გავაკეთ, ჰელვა. ხო აფხაზი ვარ, მაგრამ დედა ქართველი მყავს. იმ ომის დროს, აი აფხაზო ქართული ომის დროს. ეს იყო ჩემთვის ერთი ტრაგედია, კი არა, ორი ტრაგედია იყო, როგორც ქართველისთვის და როგორც აფხაზისთვის. აფხაზი რო ქართველს კლავდა, აი ჩემში, აი ქართველი პტებოდაო, რო იტყვიან და როცა ქართველი კლავდა აფხაზს, აფხაზი პტებოდა ჩემში. ეს ტრაგედია ჩემში ეხლაც გრძელდება. როცა ამდენი ხნის შემდეგ ქართველი და აფხაზი რომ არ რიგდება, რომ არ შერიგებულან, ჯერ მიუხედავად ამის, აი ჩემში, როგორც ქართველსა და აფხაზს, ხო? აი ჩემში ქართველი აფხაზს შეურიგდა, როგორც როგითხრათ. ესე იგი, ქართველი და აფხაზი ჩემში შერიგებულები არიან და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ასევე მოხდება, ქართველი და აფხაზი შერიგდებიან. ეს ისტორიული გარდაუვალობაა ეს. ეგო, ეგო. ალა Ya leit ხელვა. ჩემ ეზოში ვიკრიბებით სულ ყველა მეზობლები, რუსი, ქართველი, სომეხი, უკრაინელი, ყველა. 80 წლის გავხდი ქალი ამ უბანში. ჯერ ჩემთვის არავის არ უთქვამს, რომ შენ აფხაზი ხარ. ისე ტკბილად ვერ ვარჩევთ ერთი მეორეში, რომ ის აფხაზია, ის ქართველია. არ არის ჩვენთან ასეთი რამე. დაიბო კიდე много лет. Спасибо там. Вот так. ჩემი ეზო არის პატარა სოხუ. Да нравится. Вот это вот. Абхазскую халу, дайте сюда халу.